Телекომპანია CNN-ის თვალით დანახული საქართველო. მსოფლიო მედია ლიდერი განაგრძობს რეპორტაჟების სერიას საქართველოს შესახებ. ორი სიუჟეტებში ჟურნალისტებმა ქალაქ ლაზიკას პროექტზე და ქართულ სოფლის მეურნეობაზე ისაუბრეს. CNN-ი საქართველოში ამ კვირის ბოლომდე იმუშავებს. CNN-ის რუბრიკა Ion George ამჯერად სოფლის მეურნეობის თემას დაეთმო. ტელეარხის კორესპონდენტი ბათუმიდან პირდაპირ ჩართვისას აცნობდა მაყურებელს, თუ რა პოტენციალი აქვს საქართველოს ამ სფეროში. პაულა ნიუტონის განცხადებით, მოსახლეობის უმეტესობა სწორედ სოფლის მეურნეობის დარგშია დასაქმებული. ჟურნალისტმა ასევე ყურადღება გაამახვილა იმ ფაქტზე, რომ აჭარის რეგიონში უნიკალური კლიმატია, რაც ხელს უწყობს ტურისტულ სეზონსა და ნოყიერს ხდის ნიადაგს, რის გამოც აჭარა სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით საუკეთესო ადგილია. ჟურნალისტმა 2006 წელს რუსეთის მიერ დაწესებული ემბარგოს გაიხსენა და დაამატა, რომ ამის გამო დაიხურა საქართველოს მთავარი საექსპორტო ბაზარი, თუმცა ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 9% სწორედ სოფლის მეურნეობა შეადგენს. გადაცემაში ხაზგასმული იყო ისიც, რომ საქართველო ყოველთვის ნატურალურ პროდუქციას აწარმოებს, რაც ხო ქვეყნებისთვის ძვირადღირებული და იშვიათია. Within the Caspian Sea region. Rubrikis mtavari natseli akhal inovatsias, Khalak Lazikas proekts daetmo. Regional highlight. საქართველო აღმოსავლეთისა და დასავლეთის გზაგასაყარზეა. აქ ბოლო წლებია ეკონომიკური ზრდა მიმდინარეობს. მისი ახალი პროექტი კი რუკაზე გააჩენს ახალ მაღალ ტექნოლოგიურ თანამედროვე ქალაქს. როგორც ჩვენი კორესპონდენტი დანა მაგნეი ამბობს, პროექტს მხოლოდ უცხოელი ინვესტორების ფული აკლია. We're in the marshes. CNN-ის კორესპონდენტმა დანა მაგნეი პირადად მოინახულა ადგილი, სადაც ახალი ქალაქის მშენებლობა იგეგმება. სიუჟეტში ნათქვამია, რომ ეს პროექტი მეწარმეებს ბიზნესის კეთებისა და ცხოვრებისთვის იდეალურ გარემოს თავაზობს. ამჟამად ლაზიკას ადგილზე სიცარიელია, მაგრამ 10 წლის შემდეგ წარმოიდგინეთ საქმიანი პორტი და მომავლის ქალაქი 9.5 მილიონი ადამიანით. თავრობა ამბობს, რომ აქ სწორედ ასეთი ქალაქი იქნება. როცა მე ეს ადგილი ვნახე, გამიჩნდა კითხვა: როგორ აპირებენ ამის გაკეთებას? თუ გსურს, რომ ვიყოთ განსაკუთრებულები, შევქნათ ეკონომიკის ცენტრი და ღია ეკონომიკა, რათა ჩამოვიდნენ ინვესტორები, მაშინ ჩვენ უნდა ვიყოთ კრეატიულები. როცა არ გვაქვს ბუნებრივი რესურსები, გაზი და ნავთობი, მაქსიმალური კრეატიულობაა საჭირო. ლაზიკაც ასეთი კრეატიული პროექტია. ჩვენ ჯერ არ გვყავს ინვესტორები, რომლებიც ფულს ახლავე გადაიხდიან, მაგრამ საერთაშორისო ინტერესი ძალიან დიდია, განსაკუთრებით ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში და არაბული ქვეყნების მხრიდან. ჟურნალისტი ამბობს, რომ საქართველოში უმუშევრობის მაჩვენებელი 16%-ია და ლაზიკა რეგიონში მცხოვრები 20000 ადამიანისთვის ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ნიშნავს. ერთკვირიანი გადაცემების სერია ზღვისპირა რეგიონიდან კვლავ გრძელდება და მისი მომდევნო თემა საქართველოს თავდაცვის სისტემაში დაწყებული წარმოება იქნება.